რამდენი პლანეტაა მზის სისტემაში? 8. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. მერკური, ვენერა, დედამიწა, მარსი, იუპიტერი, სატურნი, ურანი და ნეპტუნი. პოზიციური არ ვიცი. 7. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. მარსი, ნეპტუნი, დედამიწა, სატურნი, ვენერა, იუპიტერი. იუპიტერი და ნეპტუნი. ნეპტუნი. და ურანი. ანუ 8. რამდენი პლანეტაა მზის სისტემაში? არ ვიცი. 9. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. ვარ მეჩქარება, ძალიან ტური ბაზარია. რამდენი პლანეტაა მზის სისტემაში? აუ, არ სწავლობდი სკოლაში. 9. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. იუპიტერი, მარკური, მერკური? მერკური. მარსი? მარსი. სატურნი? თქვენი ჩამოთვალეთ? 12. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. მარსი, ვენერა, იუპიტერი, ნეპტუნი, პლუტონი, დედამიწა, სატურნი. სატურნი და რავი არის იგი. 8? შეგიძლიათ ჩამოთავოთ. აბა, 9. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. დედამიწა, მარსი, ვენერა, იუპიტერი, პლუტონი, მერკური, სატურნი, ნეპტუნი. ნეპტუნი. 9. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. 2 ჯუჯა, დედამიწა, მთვარე, მთვარე ვარსკვლავი. მთვართან მგზავრია? ხავზე, მარსი, პლუტონი, იუპიტერი? იუპიტერი, ხოდა კიდე რაღაცა. სატურნი. სატურნი, ხო. კიდე ვარი? მე ნეპტუნი. ნეპტუნი კიდე. ხო. ურანი წარე. ურანი, ურანი ეკეთება. 7 არის. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. არა. აი, მარსი, ვენერა, იუპიტერი, სატურნი, დედამიწა, ნეპტუნი? ნეპტუნი და ურანი? ურანი. შოვენი არის. აუ, არ ვიცი ზუსტად, რა 12 მე მგონი. აუ, არ მახსოვს. გორჩამოთვლით. აუ, ვერა. რა? შეგიძლიათ ჩამოთავოთ. ალბათ არა. შენი. შეგიძლიათ ჩამოთავოთ. აუ, არა. არ მახსოვს ყველა.